გაზაფხულო გესალმები. ჩემში ძალა ვილდი დალოცვილო. შენ ვერ შეგედრება ვერაფერი ჩემო მზის თვალებში გამოვლილ. ხეზე გულდამწყდარი კვირტებია, ჰაერს გონება აქვს დაკარგული. გზები სხვანაირად ირთვებიან, ციდან ეშვებაო გაზაფხული. მიწას ამზევებენ ნარცისები, მარტი მობრძანდება ნებიერა. მრავალ გაზაფხულებს შეგვახვედროს, ღმერთმა ქიმილით და ბედნიერად. მრავალ გაზაფხულებს შეგვახვედროს, ღმერთმა ხიმილით და ბედნიერად. როგორ გეძიმა? ხომ არ გცივა? ჭამე სადილი? წმინდაო ღვთისა მშობელო და ქალწულო დედა. მუხ მოდრეკილი შენს წინაშე ვედრებას ვბედავ. გემოდარები დამიფარო მე ის არსება დედა. დედის თვალებში მზის ღიმილს ვხედავ. დედის მკერდში ძგერ სამშობლოს გული. დედა სინათლე, დედა სიმართლე, დედა ყოველი რაც კი კარგია. დედა მამულის დროშის მკერავი. დედა ზრუნვა, დედა ფერება. ისეთი ლექსი ვერ ვთქვით ვერავინ დედას რომ მართლაც შეეფერება. როგორ გეძინა? ხომ არ გცივა ჭამე სადილი? მარტი ქალთა თვეა. ქალი სუსტია, მაგრამ დედაა ძლიერი. ადამიანს, რომელსაც შეუძლია უყვარდე ყოველთვის. ადამიანს, რომელსაც შეუძლია ყოველთვის ყველაფერი გაპატიოს ისე, რომ სანაცვლოდ არაფერი მოგთხოვოს. ეს არის მხოლოდ დედა. დედა, შენში სამყაროა, ლოცვა გალობით უნდა გეფეროთ. სამშობლო ხარ შენ განუმეორებელი. ენა ხარ შენ, რომელზეც გვალაპარაკებ. სიყვარული ხარ, რომელსაც ნერგავ ჩვენში და სიკვდილის ბოლომდე მიგვყვება შენი სხეულიდან გამოყონილთ. იმედი ხარ, ერთგულება ხარ თვალდახუჭულად და საყრდნობი და მოუღლელი. მზიანი დილა ხარ და გატეხილი ღამეები. და მაინც ბედნიერი, უზომოდ ბედნიერი შენი მოვალეობით. ჩემო ძვირფასებო, აქ მყავხართ ამ დიდი მადლით მოსილნი და შემკობილნი. ხოდა თქვენ გეფერებით ჩემო გულთბილ ადამიანებო, გილოცავთ და გლოცავთ. ხეზე გულდამწყდარი კვირტებია, ჰაერს გონება აქვს დაკარგული. ღმერთო, რანაირად მყვარებია ჩემი თითისტოლო გაზაფხული..